ფოთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ინფორმაციით მესამე საჯარო სკოლაში საგნობრივი ოლიმპიადის მეორე ტური დღეს დაიწყო. მასში ქალაქის საჯარო და კერძო სკოლების 140 მოსწავლე იღებს მონაწილეობას. მეორე ტურში გადასულები თავიანთ ცოდნას 8 საგანში გამოავლენენ. გამოცდების პროცესს კურირებას გამოცდებისა და შეფასების ეროვნული ცენტრი უწევს. 9 იანვრიდან 13 იანვრის ჩათვლით ივან ჯავახიშვილის სახელობის მესამე საჯარო სკოლაში ტარდება ეროვნული სასწავლო ოლიმპიადის მეორე ტური. მეორე ტურში მონაწილეობას ღებულობს ჩვენი ქალაქის საჯარო და კერძო სკოლების 10-12 კლასებიდან 140 მოსწავლე. ეს ის მოსწავლეებია, რომლებმაც წარმატებით გაიარეს პირველი ტური და მიიღეს უფლება, რომ მონაწილეობა მიიღონ ოლიმპიადის მეორე ტურში. ოლიმპიადა ტარდება ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებულ 8 სხვადასხვა საგანში. ოლიმპიადის შინაარსობრივსა და ლოგისტიკურ ადმინისტრირებას ახორციელებს გამოცდებისა და შეფასების ეროვნული ცენტრი. პარალელურად დღეიდან პედაგოგებისა და პედაგოგების მსურველთა გამოცდები დაიწყო. 2016 წლიდან მსურველებს საგნის გამოცდის ჩაბარების შესაძლებლობა წელიწადში ორჯერ, ზამთრისა და ზაფხულში აქვთ. რეგისტრაცია ზამთრის სესიისათვის 10000-ზე მეტმა აპლიკანტმა გაიარა. ისინი გამოცდებს 11-დან 13 იანვრის ჩათვლით თბილისსა და ქუთაისში გახსნილ საგამოცდო ცენტრებში ჩააბარებენ. ფოთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ცნობით, მასში ფოთელი პედაგოგებიც არიან ჩართული. გამოცდას 70-მდე მასწავლებელი გაივლის. 11 იანვრიდან 13 იანვრის ჩათვლით პარალელურად ტარდება ეროვნული ოლიმპიადისა მასალებთა საგნობრივი გამოცდა. საგნობრივი გამოცდები ტარდება თბილისსა და ქუთაისის საგამოცდო ცენტრებში. აღნიშნული გამოცდაში მონაწილეობის მიღება შეუძლიათ როგორც მოქმედ პრაქტიკოს პედაგოგებს, ასევე მასალებთა მსურველებს. აღნიშნული გამოცდის ჩაბარება აუცილებელია მოქმედი პრაქტიკოსი მასწავლებლებისათვის, იმდენად რამდენადაც მათ ამ გამოცდასთან ერთად უნდა განახორციელონ სხვადასხვა აქტივობები იმისათვის, რომ გადავიდნენ პროფესიული განვითარების შემდეგ საფეხურზე, ანუ მიენიჭოთ უფროსი მასწავლებლის სტატუსი. ამჟამად საჯარო სკოლებში ზამთრის არდადაგებია. სწავლის პროცესი 15 იანვარს განახლდება.